გათავისუფლდება თუ არა ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქი თვითნებურად ჩასახლებულებისაგან 2016 წელს. არჩილ ხაბაძეს ვადების დასახელება უჭირს. მთავრობის თავმჯდომარე ირწმუნება, რომ სახელმწიფო საჭიროების მქონე ოჯახებს დაეხმარება, ხოლო ისინი, ვინც გარკვეულ ქონებას ფლობენ და ქონების დაკანონებას ოჯახში კონფლიქტის ან ცალკე ცხოვრების სურვილის გამო ითხოვენ, ვერ დაკმაყოფილდებიან. არჩილ ხაბაძე განმარტავს, რომ ჩასახლებულთა რიცხვი მუდმივად იზრდება და კომისიაც მუდმივად მათი შესწავლის პროცესშია. ისაქვე აღნიშნავს, რომ ვითარების უსასრულოდ გაგრძელება შეუძლებელია და ამიტომ სახელმწიფო იძულებით გაასახლებს იმ ოჯახებს, რომლებიც მთავრობის შეფასებით დახმარებას არ საჭიროებენ. 10% რომ მივიღოთ 90 უნდა გამოვაკლოთ. ის 90-ის გამოკლებას ჭირდება ასევე შესწავლა. ასევე რომ შევისწავლე და დავდეთ და გავიდეთ უნდა 90% ამ გადაწყვეტილებას არ ეგუება. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ვისაც საცხოვრებელი სახლი აქვს, ვისაც უსასრულოდ შეიძლება გაგაცნოს, ამიტომ არ შეგუებიან ის. ხო, ამის მერე იმიტომ აღნიშნე მე, თუ ჩვენ ამას ვერ მივახცევთ, მშვიდობიანი და ასეთ კოლეგიალური და კომისიური წესით გადაწყვეტილებას, ბოლოს სახელმწიფო ძალის მეთოდს გამოვიყენებთ, რომ ეს პროცესი ბოლოს და ბოლოს მივყოლოთ ლოგიკურ დასასრულამდე. გაჭირვა ვისაც ეკუთვნის მიიღოს, ვისაც არ ეკუთვნის დაუბრუნდეს თავის სახლად.